სოფო. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად, თავად როგორ გიკითხოთ? გადასარებად. მიხარ ეცე. აა, ვარდივით გამოიყურებით. უღრმა სიმადლობა. ყოველთვის ვიღებ კომპლიმენტებს აბსოლუტურად. მოვიღები. თქვენ ნახსენეთ ბავშვობა. აა, მეც როგორც აქ უმრავლესობა, ბავშვობიდან დამეწყო წონის პრობლემა ერთგვარი. აა, მაგრამ იცით რა არის იმ ქალაქში, საიდანაც მე ვარ? ორი პუტკუნა ვიყავით მხოლოდ. სად, რომელი ქალაქიდან ხარ? მე ვარ ჰერეთიდან. სანგილო. ბავშვობაში ძალიან ჰიპერაქტიული ვიყავი, სულ აი ლექსებს ვიძახდი, სულ ცეკვავდი, ვთამაშობდი, მაგრამ მე უკვე მეხუთე კლასიდან, როდესაც ჩემმა წონამ იჩინა თვალი და თვალსაჩინო გახდა, რატომღაც ჩაგრავდნენ სულ. მაგალითად, ცეკვის მასწავლებელი მეუბნება, ძალიან კარგად ცეკვავ, მაგრამ მე შენ სცენაზე ვერ გაგიყვან, იმიტომ რომ ხარ სუქანი. დაჭექი დიეტაზე. როდესაც კალათბურთის ან ფრენბურთის თამაში მინდოდა, ვერ გავყავდი, იმიტომ რომ შენ ხარ მსუქანი. მიუხედავად იმისა, სტრაფად დავრბოდი, ვთამაშობდი, მაგრამ იმის გამო რომ მე ვიყავი დიდი ბავშვი, ჩაგრავდნენ. როდესაც გავხდი დაახლოებით 12 წლის, ეს იყო ზაფხული, აა, მეცვა მწვანე ხუდი და ბავშვებმა, ბიჭებმა შემარქვეს ჰალკი. ბოდიში ეს ტიტული პირველად მე დამიმსახურე. ახლა ძალიან მეცინება მართალია. შემდეგ მომიბოდიშეს, მაგრამ ამან გამოიწვია ჩემი სახში ჩაკეტვა. სოციალიზაცია შევწყვიტე ადამიანებთან, იმიტომ რომ ძალიან დამაკომპლექსა. ცხვირს გავყოფდი თუ არა გარეთ, ეგრევე ჰალკი მოდის, ჰალკი მოდის. წარმოგიდგენიათ ეს რას ნიშნავდა ჩემთვის? იცით რა არის? სახში ჩაკეტვა მაიძულა განამევითარა ისეთი სფეროები, იმიტომ რომ როდესაც გარეთ არ გადიხარ, არ თამაშობ, არ ხარ სოციალური, სახში ერთადერთი სოციალიზაციის გზა იყო ჩემთვის ინტერნეტი, ანუ ვკითხულობდი, ვსწავლობდი უცხო ენებს, განვითარდი პიროვნულად. და შემდეგ უკვე როდესაც 16 წლის გავხდი და სკოლა დავამთავრე, მივხვდი, ანუ გადავხედე ყველა წარმატებულ ადამიანებს და მივხვდი, რომ მეც კარიერა უნდა ამეშენებინა, უნდა გავხდარიყავი ძლიერი, დამოუკიდებელი, უნდა მქონოდა საკუთარი ფინანსები. და როდესაც ეს ყველაფერი მექნებოდა, მე უკვე ჩემ თავარ ოცნებებს ავისრულებდი. და იცით რა არის? მართლა ასეც მოხდა. დღესდღეობით მე მაქვს ჩემი კარიერა, ვარ დამოუკიდებელი, მოგზაურობ, ყველაფერს ვყიდულობ, რაც მინდა. მაღაზიაში ისე შევდივარ, რომ შეიძლება ფას არც კი შევხედო. ამ ყველაფერს მე მივახწიე. ხმარი არ ყავს, ხო? არა, 23 წლის ვარ, ჯერ რა დროს ხმარია. ბახო, გაჩერდი. მაგრამ ყველაფერს ვყიდულობ, ფული არაა პრობლემა, რა. არა, არ იცი, როგორი პროფესიონალია, გაყიდვების მენეჯერია. გაყიდის თხასავით, გაჩერდია. ეგეც კარგი. მე დავრჩები სახში ბავშვს მოული, მე პრობლემა არა მაქვს, კაცო. Ну მიწვე, ბახო. Ну მიწვე. დაიჯები შენ, ბახო. არ გიჩე. ყველას მოუწოდებ, რა თქმა უნდა, ვისაც რაღაცა კომპლექსები აქვს, მოიხსნენ ეს კომპლექსები, იმიტომ რომ ეს ვერავის შორს ვერ წაიყვანს. ერთადერთი რაც თქვენ ბედნიერს გაგხდით და შორს წაკიყვანთ, რა თქმა უნდა, ეს არის სოციალიზაცია, კარიერა, საკუთარი ფინანსები, როცა იმოგზაურებთ. აა, მაგალითად, ჩემი დიდი ოცნება იყო პარიზში წასვლა, გერმანიის ნახვა. ეს მე ვერ წარმომედგინე, იმიტომ რომ ძალიან პატარა ქალაქიდან ვარ. მე მოვიკითხავ ჰერეთს და ჩემ საინგილოს, ძალიან ძალიან მინდა ჩამოვიდე და მე აუცილებლად გეწვევით. აუცილებლად გელოდებით. აუცილებლად. 18-19 წლის ასაკში კეთილი სურვილები ყავდნენ, დაიკელი, კარგი ნაკვთები გაქვთ და შენი სიმსუქნე ამ ყველაფერს ფარავს, ბიჭებს არ მოეწონები, დაიკელი. ეს ყველაფერი სტრესი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ოთახში შევიდოდი, უი რა ლამაზია, მაგრამ პუტკუნაა. მესმის, რომ საქართველოში სილამაზის სტანდარტი არის იყო გამხდარი. იმხელა ფიზიკური და ფსიქოლოგიური ტრავმა ეს ყველაფერი ადამიანისთვის, მით უმეტეს აი ეს, დაიკელი, უბრალოდ ანუ იმხელა ემოციურ სტრესს იწვევს. ერთადერთი შენი ანტიდეპრესანტი ამ დროს გემრიელად ჭამაა. ერთი წეტილი სოდენთიც არ გაიტეხო გული, რომ სუქანი ხარ, კოხტა ხარ და ლამაზი ხარ. არა, არანაირი. ცხოვრები დატკვი. ბედნიერ ცხოვრებას გისურვებ. მადლობა ძალიან დიდი. თუმცა ანუ ვერ ვამჩნევ ახლა, ეს უკვე შეწყდა. დაიკელი, უფრო მეტი კომპლიმენტები მოდის. გიტირია იმის გამო, რომ ჭარბი წონა გაქვს? რამდენი ხამე დამისველებია ბალიში, ვერ აღწერ. რაც არ კლავს, ის გაძლიერებს. ხომ გითხარით, მეს ყველაფერი, ეს დარტი, ეს სტრესი, ეს
გადამქონდა ანუ კარიერაში, ანუ მე პირქით მადლიერი ვარ იმათვის, ვინც მე დამფინავდა და ზედმეტ სახელებს მეძახდა, აი რომ არა ისინი დღეს ალბათ არავინ არ ვიქნებოდი, არაფერი არ ვიქნებოდი. დიეტები. ოჰ, განსაკუთრებით ცეკვაზე რო დავდიოდი. შიმშილიც იყო, ერთხელ ვიშიმშილე ერთი თვე დავიკელი 30 კილო, მაგრამ ეს იმხელა სტრესია ორგანიზმისთვის. ანუ რასაც იკლებ, მე ორმაქს იმატებ. დაკლება არ მსურს, მაგრამ რაც მსურს, ეს არის ჩემი ცხოვრების სტილის შეცვლა. იმიტომ რომ დიდხანს მინდა რომ ვიცოცხლო, რატომაც არა. ჩემიდაც გამხდარია, ჩემსაც გამხდარია, მამა ჩემიც გამხდარია, მამა ჩემი ყოველ დილით 6 საათი იქნება და ნერვი არ აქვს. ხო. არა, ჭამისგან ვარ გასუქებული, ამას მე ვაღიარებ. აი მის ხერხს, ნუ შეჭამ რა მოხდა. ხო, დაი ზუსტად აი აქ მოვდიოდი, რომ აი ამის შეცვლა მინდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ჯანკ ფუდს მივირთვე, სულ ანუ არ მაქვს დრო რომ სახში მომზადო, სულ უკვეთავ ხოლმე და ძალიან ბევრს აჩქრებს ჩუქნიან, იმიტომ რომ ხშირად უკვეთავ ხოლმე მიტანი სერვისებს. მაგრამ ანუ ამას შევცხლაუცხლობა, როდესაც მე ფსიქოლოგიურად მსად ვიქნები, რომ ეს ყველაფერი დავთმო და ჩემ ცხოვრებაში უკვე მეორე ეტაპი დაიწყება, აუცილებლად მივმართავ ბარიატრიას. შემიძლია გვერდით დაგიდგე, გამოიძახო და შეგიჭამო ხოლმე. ბახო. კარგი შემოწმება, საქმეა. აი, გვერდი, სულ შენს გვერდით ვიქნები, რომ არა, შენთვის ცუდია. არა, შეგიჭამო. თურავე მოგიდება, მე შეგიჭამო. ხო, რა, არ მისთვის მაზე ვიზრუნებ, კაცო. ჰამბურგერს მე შეუჭამ რაღაცებს, რომ თვითონ აი სტრესი არ ქონდეს, რომ აი მაცივარში შოკოლადი დევს და არ გაფუჭდეს. ეს ხო ქონია. პილეული არ მიყვარს. არა. ო ჰამბურგერი არა, აი წვადი არ გამოს, ხინკალი არ გაცივდება და აშენდა. ბახო, უკან არ დაიხე, ვიცოდე, აქ სპეციალურად მოგიმზადეთ ეს ყველაფერი. აი. ახლა სხვათა შორის საპირისპირო სქეს, უფრო ანუ აღარ მოწონთ ეს მარტო გარეგნობა და სი გამხდარა, უფრო აფასებენ შენში განათლებას, გონიერებას. თუ დააკვირდები ფული რო თქვი, მაშინ და მომეწონე. ანუ მართალია. როგორი ბიჭები მოგწონთ? განათლებული. აა ერთგული ვახოა ესეთი ყურადღებიანი მაგრამ ვახო წეღა მითხა რომ არ მოწონდა პუტკუნა გოგოები და მე ჩემ ხარ შენ აგიხსო ფულიანი ხარ ანუ ფულიანი ვარ არ ნიშნავს იმას რომ გიყიდი კაცო მე პრეტენზია არ მაქვს ვახო ვიმაქვს აქ გეუნებით ყველას ვინმე თუკიდა პუტკუნა კაცს ყიდო მე ვიყიდები არ არის პრობლემა საერთოდ არ მაქვს პრობლემა საერთოდ ვიყიდი საერთოდ ყველა არ არის პრობლემა ანუ და კიდე ალბათ რასაც მივაქცევ უყურადღებას და მეყოთ ყველას რომ ანუ უბრალოდ ასაცმელი და კარგი მაკიაჟი და ის არალამაზებს ადამიანს კონფიდენსი ანუ თვითდაჯერებლობა საკუთარი თავის რწმენა საკუთარი შესაძლებლობები ყველაზე მეტად მიმზიდველია სოფო ძალიან სწორად უდგები საკითხს მაინტერესებს ფსიქოლოგი თუ დაგჭირდა რომ აი ეს ყველაფერი გაანალიზო, მიხვდე, დამშვიდდე და თავარია რომ ბედნიერი იყო. იცით რა არის? ანუ როდესაც მე ვიყავ სტუდენტი და კვირაში მიწევდა 30 ლარად ცხოვრება, იქ ფსიქოლოგის ფუნება არ არსებობს. ერთადერთი გადავაწყდი რაღაც ვიდეოებს YouTube-ზე ეს ფსიქოლოგის ანუ ონლაინ ასისტენტი და ასე შემდეგ, მაგის გამო ვისწავლე ინგლისური. და რა თქმა უნდა, ანუ როცა კითხულობ, როდესაც საინფორმაციო გადაცემებს უყურებ, ეს ინფორმაციას როცა ისრუტავ, უკვე შენ მაინდსეტი მუშავდება თავისთავად. უკვე ყველაფერს უდგები ორი მხრიდან, კარგსაც ხედავ და ცუდსაც ხედავ. შესაბამისად, ეს ყველაფერი როგორ გითხრათ, არ მყოლია ფსიქოლოგი.